მოგესალმებით, ეს არის დღის ქრონიკა. Მოდით გავხადოთ ამერიკა ისევ დიადი. Ამ სლოგანის ავტორმა ბევრისთვის მოულოდნელად და ბევრისთვის მოსალოდნელად ტრიუმფალურად გაიმარჯვა. Დონალდ ტრამპი თეთრ სახლში ბრუნდება. Მასთან ერთად კი ბრუნდება რესპუბლიკელების დომინანტობა. Მართალია ჯერ კიდევ ხმის დათვლის პროცესი გრძელდება, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა 47 პრეზიდენტის ვინაობა უკვე ამ ეტაპზეც კი ცნობილია. Ტრამპს საარჩევნო კოლეგიაში უკვე აქვს 279 ხმა. გამარჯვების მოსაპოვებლად 270 ხმა საკმარისია. თანაც ერთი რამ გასათვალისწინებელია, რომ რამდენიმე შტატის მონაცემები ჯერ კიდევ არ არის ასახული, უმეტესობაში ტრამპი ლიდერობს და შესაბამისად ამ მონაცემების გაუმჯობესებაც გარდაუვალი იქნება. Რატო მისცა ამერიკელმა ამომრჩეველმა ტრამპს მეორედ შანსი? Იმ ღირებულებათა ჭიდილის გამო, რომელიც ბოლო დროს მწვავედ იგრძნობოდა მთელ მსოფლიოში, შიდა ეკონომიკური გამოწვევების გამო, ომებისადმი დემოკრატების დამოკიდებულების გამო, ბაიდენის დაბალი რეიტინგის გამო, შეიძლება ითქვას, ყველა ამ თემაზე ტრამპისა და რესპუბლიკელების პოლიტიკამ დიახ გარდამტეხი როლი ითამაშა. ახლა ყველა ვარაუდობს, რომ შინ და გარეთ დიდი ცვლილებების დრო დადგა. ამერიკული არჩევნების შეფასებით ჩვენი პირველი სტუმარი იქნება იმედი ნიუსის საერთაშორისო ამბების დირექტორი, რედაქტორი კახა გებუაძე. Ამერიკული არჩევნების გავლენაზე დღეს ალბათ ნებისმიერ ქვეყანაში საუბრებენ და ცხადია ამ მხრივ გამონაკლისი არც საქართველოა. მით უმეტეს დაანონსებული გადატვირთვის ფონზე. ოპოზიცია, რომელიც დიდი იმედით ელის ქართული არჩევნების არაღიარებას, ირწმუნება, რომ ტრამპის არჩევით არაფერი შეიცვლება. იმ ტრამპის, რომლის მისამართითაც მათი ლიდერები რუსული იარლიყის მიკერებას არ ერიდებოდნენ. დღეს მათი კომენტარები უფრო ადამიანი იხტიმარს, რომ არ იტეხს ისეთი სულისკვეთების იყო. რაც შეეხება მართლა ძალას, როგორც ჩანს, მათ გადატვირთვის მოლოდინი იმაზე უფრო ადრე აქვთ, ვიდრე არჩევნებამდე. არჩილ გორდულაძე იქნება ჩვენი სტუმარი ამ თემაზე, ოდნავ მოგვიანებით. მოგესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს, კახა გებუაძე შემოგვერდება. კახა, მოგესალმები, გმადლობ გადაცემაში მონაწილეობისთვის. შენი დამოკიდებულები და გამომდინარე არჩევნების და ამ არჩევნების, ესე ვთქვათ, ეტიმოლოგიის ცოდნის გათვალისწინებით შეუძლებელი იყო, რომ შენი ანალიზი არ მოგვესმინა ამ თემასთან დაკავშირებით. მაშასე, რამ განაპირობა ტრამპის და რესპუბლიკელების ესეთი ტრიუმფალური დაბრუნება? მოდი ჯერ ზოგადად, რომ შევაფასოთ ეს ყველაფერი. Მოგესალმებით თეა, მოგესალმებით ჩვენს მაყურებლებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ტრამპის გამარჯობა მოულოდნელი არ იყო და ალბათ ისევე როგორც მოულოდნელი არ იქნებოდა კამალა ჰარისის გამარჯობა. მოულოდნელი იყო ის, რომ ჩვენ ასე უცებ გავიგეთ შედეგები, იმით რომ არსებობდა მყარი მოლოდინი, რომ არჩევნების საბოლოო შედეგების დადგენას დასჭირდებოდა რამდენიმე დღე, ვინაიდან კანდიდატები ყველა გამოკითხვის თანახმად ძალიან მჭიდროდ იყვნენ ერთმანეთთან რეიტინგში და სავარაუდოდ იყო მოულოდნელი, რომ აი ბოლო ბიულეტენამდე მოუწევდათ ამერიკაში აი ხმების დათმო. თუმცა რეალობა ისეთი აღმოჩნდა, რომ ტრამპმა უკვე დიგლით ჩვენი დროით 10-11 საათზე გაინახა გამარჯობა არჩევნებში, რაც ნამდვილად დიდი მოულოდნელობაა. რაც შეეხება ახლა დემოკრატების რესპუბლიკელების უპროსწორად ტოტალური ტრიუმფის მიზეზებს, ხო? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის ტრამპის პიროვნება, ამაც ვერანაირად ვერ გავექცევით. ტრამპის პიროვნებამ განაპირობა ის, რომ არამხოლოდ მან გაიმარჯვა, არამედ მან ასევე მიიღო დიდი პერკეტი კონგრესის სახით, მას ეყოლება უმრავლესობა, უკვე აქვს უმრავლესობა სენატში და საქმე იქეთ კერმიდის, რომ ასევე ეყოლება უმრავლესობა წარმომადგენელთა პალატაში. ეს ნიშნავს, რომ ტრამპს აბსოლუტურად გაშლილი აქვს ხელები, იქნება ეს დანიშნები, იქნება ეს კანონების მიღება, კანონების გატარება, რაღაცების აკრძალვა. უბრალოდ მთელი პაკეტი მიიღო ტრამპმა პრეზიდენტობასთან ერთად. Tu ახლა გადავდეთ ამ ტრამპის ვიდრე გავუსვათ მოვლენებს წინ, აი რომ გავაანალიზოთ სადავო შტატები, რომელმაც გადაწყვიტა ამ არჩევნების ბედი. ეს რამდენიმე შტატია, აი პენსილვანიაში უკვე დათვლილმა შედეგებმა ფაქტობრივად გადაწყვიტა, რომ ტრამპი იყო გამარჯვებული, ისე რომ ეგრეთ წოდებული მერყევი შტატები, კი, რა თქმა უნდა. კი, კამალას აღარ იცავდა ის ლურჯი კედელი, რომელზედაც იყო საუბარი, მას დეგრად პენსილვანიის შედეგები გახდა ცნობილი. აი რამ განაპირობა ეს გარდამტეხი, ესე ვთქვათ, რამ გადატეხა ეს სიტუაცია, იმიტომ რომ 2016-ში, როდესაც ტრამპის პირველი არჩევნები იყო, მას ასეთი უპირატესობა გაიმარჯვა, მაგრამ როგორც ისტორია გვეუბნება, ასეთი უპირატესობა არ ჰქონდა. აი ეხლა როგორც აქვს სენატში, კონგრესში და ასე შემდეგ.
Ratmond a acționat cu Eduard Tower Mizezandem, am triumfis, Republicile Vesel Trumpis, triumfis Tower Mizezandem, s-a zis Bidenis administrația, da, Pirul Rixi, izdapi rebebi, romelis Bidenis administrația, versia asrula, motocicli, zgalama, lobaci, mislim, Tower izdapi rebebi, o, Ertiano Bisada, etil drobis, uzrunul opasabolo, jamši, otcicli stauzi, americele ma mires, absoluturat polarizebuli, da, opili sa zogadoeba, da, mires, economicuri probleme, mires, inflația, mires, pasebis, da, toată ce este agușin, odesat sa arceune bidasul, da, sa arceune ubne bidai, hura, sienen magamo, acru, na exit poli, ho, od exit poli, dar de masu panaira, ce un tantu exit poli, ze echit hebia, vis, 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 მომრჩევლებს და სამა მეოთხება სიტუაცია. თუ არა დღევანდელი სიტუაცია, ესეთი იყო, მე მგონი კითხვა. თუ არ ვწდები. ო, იმას გავნებ. სამა მეოთხება განაცხადა, რომ არ არის კმაყოფილი დღეს ქვეყანაში არსებული მდგომარეობით. უკვე მე მაშინ მივხვდი, რომ უკვე ტრამპი გამარჯვების გზაზე იყო, იმიტომ რომ არჩევნებიდან საარჩევნო უბნებიდან გამოსული სამი მეოთხედი რომ ამბობს, რომ კმაყოფილი არ არის ქვეყანაში არსებული მდგომარეობით, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ცვლილებები მოდის. ვინაიდან კამალა ჰარის ხო რაც არ უნდა მაგი ყოფილიყო ვიცე-პრეზიდენტი, ხო მაინც იყო ამ ადმინისტრაციის ნაწილი, ის იგივე პასუხისმგებლობას აგებდა და აგებს ყველა იმ წარუმატებლობაზე, რომელიც ჰქონდა ბაიდენის ადმინისტრაციას. შემდეგ კიდე მიზეზი იმისა, თუ რატომ მოიპოვეს რესპუბლიკელებმა ასეთი მყარი გამარჯობა, ეს არის საერთაშორისო არენა. ამერიკამ ვერ შეძლო, ბაიდენის ადმინისტრაციამ უფრო სწორედ ვერ შეძლო იმ შეკავების შესაძლებლობების გამოყენება, რომელიც ამერიკას გააჩნია საერთაშორისო არენაზე, აგულისხმო პირველ რიგში ომი უკრაინაში, ომი ახლო აღმოსავლეთში. Ea beuri kitulops, rogori, kneba, Trumpis politica, rasuda, velodo, Trumpi, ararez, vegat, ahali, politica, și ce nu-i cam uvierat, otchiceli, Trumpis, administrație, inspiră, vepșuda, e suco absolut rat stabil, uri, otchiceli, s-ar tașa, uri, urtert, vepșuda, e suco șuenieri, economic curat, șuenieri, otchiceli, americele bistuis, umușeurobis, da, balidonit, mahali, helpasebit, ratma unda, am ola per magana, pirova, isrom, Trump triumfaur dabru da arapolo dabru na aramet man aseve moipova mkhardaqera ese igi akhalgazdeb shoris Trump aseve moipova mkhardaqera peratkanianeb shoris da espanurenoman mosakhleoba shoris anu man ukho gazarda Trumpis zarmatebis recepti ra iqo ak anu akhalgazdebshi igive imtoro chven tu davakvirdebit ai igive Kamala Harris-is mkhardaqertan tendentsias ig titkos ai elita upro aktivurad იყო წარმოდგენილი ჰარისის მხარდამჭერებს შორის. აქ რამ ითამაშა როლი, როდესაც ესპანურენოვან მოსახლეობაზე საუბრობთ, ფერატკანიანებზე საუბრობთ, ფერატკანიანების მხარდაჭერის თვალსაზრისით ამალას უფრო ვერ ადგენს. კარგად ახსენე ეს ელიტა, მე დღეს რაღაც დავინახე ანალიზი, ასე ვთქვათ, ადგილობრივ სოციალურ მედიაში, რომ აი რაღაც შედარებებს აკეთებდნენ, რომ ტრამვა ანუ სოფლებში მოიგო, კამალამ კიდე დიდ ქალაქებში, ანუ კამალა თუ ელიტა ასთან იყო დიდ ქალაქებში, მანჰეტენში, და ასე შემდეგ ტრამპი ამ დროს იყო ხალხთან, უბრალო ხალხთან, რომელსაც დაეტყო, რომელსაც შეეხო ეს ეკონომიკური პრობლემები, ინფლაცია, მაღალი ფასები, უმუშევრობის დონე, ყველაფერი ეს, და თან ამ ხალხს ახსოვდა ის, რაც იყო 2016-2020 წლამდე ტრამპის პერიოდში, და შესაბამისად ზოგადად ტრამპს ძალიან კარგად გამოზდის აი ეს სუსტი წერტილების პოვლა საზოგადოებაში და ამ წერტილებზე დარტყმა და იმ კონკრეტული მესიჯების მიტანა მოქალაქეებისადმი, და ეს მეორედ გამოუვიდა მას აბსოლუტურად მშვენივრად, და აი ეს მხარდაჭერა, რომელიც ვიდრე გადავალთ ეკონომიკაზე და ომზე, აუცილებლად მინდა კიდევ ეკონომიკაზე და ომზეც ვიკითხო შენ მოსაზრება. მანამდე აი კარგად იცის, ესე ვთქვა, სწორი აქცენტების დასმავ, აი ღირებულებათა ჭიდილი, რაც ახლა არა მარტო ამერიკისთვის, მთელ მსოფლიოში არის, ესე ვთქვა, ერთ-ერთი ყველაზე მწვავე თემა. აი ამ მიმართულებით, ამ ტრამპის მიერ გაკეთებულმა გზავნილებმა იქონია თუ არა ძალიან დიდი მნიშვნელოვანი გავლენა არჩევნების შედეგებზე? თეა, ტრამპს ჰქონდა აბსოლუტურად ძალიან მარტივი და ყველასთვის გასაგები ორი მესიჯი, ძირითადი მესიჯი იყო. აი არჩევნების წინა დღეს, საქართველოს რესპუბლიკურმა პარტიამ სოციალურ ქსელში, ოფიციალურ გვერდზე, დადო კარდი, სადაც ეწერა ხმა მიეცით
მშვიდობის მომხრე კანდიდატებს და მეორე მესეჯი რაც ასევე გაჟღერებული იყო ტრამპისა და მისი ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატის უკვე ვიცე-პრეზიდენტის ჯეი დი ვენსის მიერ ეს არის კეთილდღეობის ოქროს ხანა კეთილდღეობა და მშვიდობა აი ეს ორი მესეჯი ჰქონდა რომელიც აი ყველა გამოსვლაში წირას არჩევნო კამპანიაში ტრამპი ყოველს აჟღერებდა აჟღერებდა ამას რესპუბლიკური პარტია და ამ მესეჯმა ძალიან ძალიან კარგად ეფექტურად იმუშავა იმიტომ რომ რეალურად დღეს ორი პრობლემაა რაც ამერიკელებს აწუხებს ეს არის ომი საერთაშორისო არენაზე და ამ ომთან დაკავშირებული საკითხები რაც მოძებს ამ ომს და მეორე ქვეყნიშილი ეკონომიკური პრობლემები რა თქმა უნდა და ამ მესეჯების ხარჯზე და იმის ხარჯზე რომ ტრამპს უკვე ჰქონდა გამოცდილება იმის უზრუნველყოფის რომ არ იყოს ომი იყოს მშვიდობა და არ იყოს ინფლაცია უმუშევრობა და პირიქით იყოს მაღალი ხალხასები და დასაქმების მაღალი დონე ამან რა თქმა უნდა ტრამპს მისცა ის უპირატესობა კამალა ჰარისის წინააღმდეგ რომელიც ჩემი აზრით ეს ჩემი აზრია პირადი აზრი რომ მისი ეს რეიტინგი მისი ეს გაპიარება მაინც რაღაც ხელოვნურად გაბერილი იყო ხო კამალა ჰარის არ მიუღია მონაწილეობას სრულფასო და წინას არჩევნო კამპანიაში მოგეხსენებათ რომ გამოითიშა ბაიდენ რაღაც ეტაპზე საპრეზიდენტო არჩევნეს მერე კამალა ჰარის უცებ აირჩიებს ავტომატურად მასაც პრაიმერიში არ მიუღია მონაწილეობა არანაირი რაღაც აქტივობა არ ჰქონია ძალიან იყო მეგონი ერთი 20-30 დღე ინტერვიუს კიდე არ იძლეოდა ასე ვთქვათ ოპოზიციურ მედიასთან გულისხმობ მაგალითად იგივე Fox News ხო და ასე შემდეგ და ანუ ამ დროს ტრამპი უფრო აქტიური იყო უფრო იყო მოსახლეობასთან უფრო იყო აი ხალხთან რასაც აქ ჩვენთან ეძახიან სოფლებიო ხო რატომ გაცრუცო და უფრო ნეგატიურ კონოტაციაში თუმცა აი ამ ხალხმა გაამარჯვებინა ტრამპს რა თქმა უნდა კი ბატონო აი ომების თემას რო შევეხოთ დღეს თავის სიტყვაში თქვა რომ მე არ მოვედი ომების გასაჩახებლად მე მოვედი ომების დასასრულებლადო ანუ ეს მოლოდინი გადაჭარბებული არ არის და არ უნდა იყოს არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ არა აბსოლუტურად ეს მის მთავარი მესიჯია და ამ მესიჯის ხარჯზე მაგი აწარმოებდა თავის კამპანიას იხსენებდა იმას რომ მისი პრეზიდენტობის დროს არც ყოფილა ასე ვთქვათ რუსეთის მორიგი თავდასხმა ანექსია უკრაინის მიმართ არ ყოფილა არანაირი ომი ახლო აღმოსავლეთში მიუხედავად იმისა რომ მაშინ თუ გახსოვს თემან აღიარა იერუსალიმი ისრაელის დედაქალაქა და თუმცა ამას არანაირი კონფლიქტი ან არანაირი გამწვევა არ მოყოლია ის ასევე იხსენებდა რომ მისი პრეზიდენტობის დროს რუსეთს არც ერთი სხვა ქვეყნის ტერიტორია არ დაუპყრია და შესაბამისად აი ეს მშვიდობის თემა. მაგრამ მშვიდობა აქ არ უნდა გავიგოთ იმით, რომ აი ტრამპი თქვათ რაღაცნაირად პასიური იქნება და არანაირ საერთაშორისო სიტუაციაში არ ჩერება. არა, ეს პირველ რიგში ნიშნავს იმას, რომ ტრამპი ეფექტურად გამოიყენებს შეკავების იმ ინსტრუმენტებსა და მექანიზმებს, რომელიც ამერიკას გააჩნია და ამ მექანიზმების და ინსტრუმენტების გამოყენება ხდება მათ შორის დიპლომატიით, მათ შორის გარკვეული მესიჯების გადაცემით იმ აქტორებისთვის, რომელსაც ეს მესიჯები ეხება და რასაც ტრამპი ძალიან ეფექტურად ახორციელებდა მისი პრეზიდენტობის დროს, ჩვენ გვახსოვს, რომ არანაირი ასე ვთქვათ კმედებები არ ყოფილა არც რუსეთის მხრიდან, არც ირანის მხრიდან, არც სხვა აქტორების მხრიდან და ეგ არავინ არ უნდა გაიგოს, რომ ტრამპს რომ მშვიდობა უნდა ეს ნიშნავს იმას, რომ ტრამპი პასიური იქნება, კუთხეში დაჯდება და არანაირ საერთაშორისო რაღაც კონფლიქტურ ან სხვა სიტუაციაში არ ჩაერება. თუმცა მას ახლა რა თქმა უნდა, მემკვიდრეობად იღებს ეს ახლა ძალიან რთულ სიტუაციას, როგორც ქვეყნის შიგნით, მას ხდება ქვეყანა პოლარიზებული, მოდით ეს პირდაპირ ვთქვათ, დაყოფილი. მას ხდება რთული ეკონომიკური სიტუაცია, მას ხდება რთული საერთაშორისო სიტუაცია, იმიტომ რომ ახლა ტრამპი რო ამბობდა, რომ 24 საათში დავასრულებო, ამას რა თქმა უნდა ეს წინასაარჩევნო ბრავადა იყო, თუმცა ახლა ყველაფერი რასაც ის ამბობდა აქამდე, ხო, განულდება და მან უკვე რაღაც ჩვენ ასე უნდა ნახოთ რა გუნდი ეყოლება ტრამპს პირველ რიგში ეს იქნება თავდაცვის დივანი, სახელმწიფო დივანი, ეროვნული უშიშროების საკითხებში მრჩეველი, აი ამ გუნდიდან გამომდინარე უკვე ალბათ იქნება რაღაც საერთო გეგმა, საერთო ხედვა იმის თაობაზე, რომ იგივე უკრაინაში სიტუაცია როგორ მოგვარდეს, იმიტომ რომ ყველაფერი ეს იოლი არ არის, ამას დიდი დროს დასჭირდება, დიდი ძალისხმევა დასჭირდება და თუმცა მთავარია ის, რომ არის მზაობა მოგვარების
Vorom nahod, nahod, imi zor zan rtuli am qualapris aise prognozireba, imito rom zalyan rtuli, rtuli mamkvedreoba khteba Trumps. Modit ai meore sakitve, ekonomikuri ketildreobao tken eset saknishnas, ertati mtavari aktsenti razets ketteboda mteli tsina saarchuno kampaniis dros. Modit gavkhadot Amerika isev diadi, rodesats am slogans amboben, anu ekspertebi momispenia khome, mtavar aktsents aketeben Amerikis ekonomikur sidzlierze, romlis mtavari sakardeni aris dollari. Dolari romeltan dakavshirebitats problemebi sheikna bolo tslebis gamalobashi vaqrobata shoris sakitxs rasats gulisqo BRICS-i gamovaguze to amas gulisqmobnen moklet sanktsiebis politika romelmats pirvel rigshi dolari daazaralao ai amtan amastan dakavshirebit elit tu ara raime tsvlilebebs Trumpis mkhridan Potrivit lui Mendel Tegavic, în Europa, tundat zais cargi economic, ori situația romelic, Trump este președintul Bizdrosico, Machoris, Magic, Teboda, Emis Hajdro, Trump este, așa cum spune, zabavda situația, se gibe Eurocavciurtan, se gibe Cinetan, economicul, tarife, bisakit, ca să se gibe, așa cum spune, Mitomacar, așa cum spune, Europa, așa cum spune, așa cum spune, e siptilit, siptilit, șeptnen, Trump este tetsahši dabrunebas, ma tu conda de gamut stileba, misi prezidentul Biz, s-a spus situația e bicico, s-a vaciur sakit hepsi, ragaț on previ vaciur bisakit hepsi, Eurocavciurtan, Europa s-a vaciur sakit hepsi, Amitom, Ho, la tocmai unde transpirul ulicii mă uțeps cu creșimet economicului situației zgamos soreba, da, am zis că am asat să dați cer de bagar cu ulicii dro. Tumca asebe rasat ahla, principiul și arce, ne bișem de Google, Izahi, în Americul Trep și sa expertul Trep și analiticul Trep și ro, argi, knema tu Trumpi armi cu bază, tu dragați, am șuriz zie bis politica, sau oponente bis mimarti, mi-a tură, ca și care voi conda, asa tu ara ertkel, am surulit oara dragați cancer, ahla, da, focus supra unda gaga, că economica ze, sa e ta șuriz urte ortobe bise, ეს ორი მიმართულება მთავარი რაც მას მისცემს საშუალებას მოგესალმებით რომ ტრამპის მხოლოდ პრეზიდენტობა ყოფნა 4 წელი შეუძლია ასე თქვა ახლა ის მათ შორის იმუშაებს იმაზე რომ დატოვოს თავისი მემკვიდრეობა იმიტომ რომ ეს მისი ბოლო 4 წელი იქნება პრეზიდენტის პოზიციაზე კი ბატონო მოდი ახლა შევაჯამოთ ამ ეტაპზე რაც ვილაპარაკეთ ანუ რა ეტაპი იწყება ტრამპის და რესპუბლიკელების დაბრუნებით ამერიკის ესე ვთქვათ სათავეებთან როგორც ამერიკის შიგნით ისე საერთაშორისო მიმართულებით Radgan și Naxenerosak, au tot ciptrile de kidebi în Europa și Trump este abrunebas, mi tu mete sa interesoare, ai tapit geba, e cam soplio și Trump este abrunebit. Prolog și te ia, ce ne ha, hai să vă America și egrez, tot de vreo recarda ma vali perioadă, rode să ați Trump în mese bundi da itzke, ben mama vali administrații, ucue candidate bișercevas. Ucue, i-i da gamam din aer, tu vin romul poziția, zic, ne-am romul talam de boba, zic, ne-am ce nu go, pro, apio surat, go, ne-am tu sait când s-a luat Trump, i-am avut amez martla, artul iar amez prognozele, bă, bine, i-a dat, ne-am dat holul meu rep, administrația am holul Trump iar, arame dar is pirebida, is talam de boba, is pirebida, romul bine, scana horțele, bine, mis politica, da, ucue, am pirob nebe, bine, gamam din aer, ce nu go, ce din aer, Trump is mimartul, mis vectori, mis politica, mis vectori, tunța, am etapze, es. Ai sfata șoris, minde, e NATO s-a cătușit, sul Trumps a prelevit în rol, tot cuza NATO s-a mușla unde, da, NATO s-a sus teba unde, da, mar, ola s-a auzit teba rol, Trump is dros mocta, NATO s-a dat cu de buget de gaz, da, sfata șoris, e s-a dat cu de buget de gaz, da, mere gamu adga NATO, imhonize, vem și romelic, ați mă cu Ucraina și Rusia, tis șeceras. Amitom, Trump ar si NATO s-a dat de ga, Trump ar si Euroatlanticuri, asem tu cu atâta, Ertobis s-a dat de, pericat basul n-am is gazele, rebat, am spus, asta avisi că trebuie să avisi mitgume biezda, și rece leve amas ariziare din europenii partneri. Mătlubă, ahat gebuadze sau brobda, pilda pireterși, ahat gadavina slocem de stumartan, avunșine kidevat strom, stoplios de bismir cu canașii ehla, americii sarce, ne bis gaulene ze sau broben, titoul cu canis gada sa hed de gaulene, sa de cartuli, real lobidane, se sertertertic, o lazem, nici nu luăm tema dres. Archie Gordul a zis că cartul este nebis ceuri, și mă guierte, bă, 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 bă,
მოგესალმებით კაბოტონტე, ამ ივესალმეთ ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში რა თქმა უნდა უნდა მიულოცოთ ამერიკელ ხალხს დღევანდელი არჩევნების ჩატარება, უნდა მიულოცოთ რესპუბლიკურ პარტიას და პრეზიდენტ ტრამპს უკვე მეორედ ხალხის რჩეულად ყოფნა. Da, ჩვენთვის რა თქმა უნდა უნიშნულოვანესია, რომ კიდევ ერთხელ, კიდევ ერთ ქვეყანაში ის ღირებულებები იქნა გამარჯვებული, როგორც არის ჩვენთვის ღირსება, როგორც არის მშვიდობა და ტრადიციული ღირებულებები. შესაბამისად, ჩვენც ძალიან გახარებულები ვართ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც გაიმარჯვა პრეზიდენტმა, კანდიდატმა, რომლისთვისაც ზუსტად იგივე ღირებულებები არის მთავარი, რაც ჩვენი ქართული ოცნების გუნდისთვის და ზოგადად ქართული ხალხისათვის. Რაც შეეხება ურთიერთობებს და ურთიერთობების გადატვირთვას, ჩვენ არაერთხელ გაგვიცხადებია ჩვენი გუნდის თითოეულ ლიდერს, არაერთ წევრს, რომ ჩვენ ყოველთვის მზად ვიყავით და მზად ვართ, რომ ურთიერთობები ყოფილიყო გადატვირთული, ყოველთვის მზად ვართ, რომ ნებისმიერ პარტნიორთან ვისაუბროთ გულწრფელად, ჩვენი სათქმელი ვთქვათ, ჩვენს სიმართლეზე ვისაუბროთ, არგუმენტები გავცვალოთ და ეს გადატვირთვა ყოველთვის ვამბობდით, რომ დაფუძნებული იყო და წინაპირობა ამ გადატვირთვისა იყო. Არჩევნები, ორი არჩევნები ეს ჩვენს ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში და მეორე მდგენელი ამისი უმთავრესი არის, რა თქმა უნდა, იმ საომარი მოქმედებების შეწყვეტა, რომელიც ჩვენი ქვეყნის გარშემო მიმდინარეობს და გამომდინარე იქიდან, როდესაც დასრულდება ეს საომარი მოქმედებები, შეიცვლება გარკვეული მოლოდინები და სიღრმეში არ ჩავიდეთ რა მოლოდინებზე საუბარი ჩვენი ქვეყნის მიმართ და უკვე შესაძლებელი იქნება, რომ ურთიერთობები დაუბრუნდეს იმ კალაპოტს. თუმცა პრემიერი ამბობდა, აბარ უკლებია სამყაროს შორის. პრემიერი ამბობდა, აკეთებდა ამ პროგნოზს, რომ ტრამპის ადმინისტრაციის მოსვლის შემთხვევაში ეს გადატვირთვის პროცესი და ზოგადად ომთან დაკავშირებული ეს მოსაზრება კიდევ უფრო ადრე დასრულდება. Ანუ გადატვირთვა მოხდება ნებისმიერ შემთხვევაში, ოღონდ გააჩნია, ვინ იქნება ადმინისტრაციაში, დრო ამაზე იქნება დამოკიდებული. რჩებით ამავე აზრზე. დიახ. Tiah, tavari არის დრო, გამომდინარე იქიდან, რომ პრეზიდენტ ტრამპს არაერთხელ აქვს გაცხადებული, რომ პირველი საქმე, რისაც ის დაკავდება, იქნება მშვიდობის უზრუნველყოფა ევროპის კონტინენტზე, ჩვენი ქვეყნის გარშემო და რაც უფრო მალე დასრულდება ის საომარი მოქმედებები, რომელიც ახლა ვითარდება უკრაინაში და ჩვენი ქვეყნის გარშემო სხვა ტერიტორიებზე, მით უფრო მალე იქნება შესაძლებელი, რომ ურთიერთობები დაუბრუნდეს ჩვეულ კალაპოტს. ისეთ ურთიერთობებს და ისეთ მდგომარეობაში როდესაც გათვალისწინებული არის ზუსტად გაეროს წესდებაში, მაგალითად, რომ არ შეიძლება სხვა ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარება. პატივი უნდა ვცეთ ქვეყნებმა ერთმანეთის სუვერენიტეტს და მხოლოდ პატივისცემის და თანასწორობის საფუძველზე უნდა იყოს ჩამოყალიბებული ურთიერთობები. ამისთვის ყოველთვის მზად ვიყავით ჩვენ ამავდროულად. Მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ, რომ ჩვენთვის ქართული ოცნების გუნდისთვის, ქართული ხალხისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია იმ ღირებულებების დაცვა, რა ღირებულებების ერთმანეთთან გვაერთიანებს. ეს იქნება სუვერენიტეტის გამყარება, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის და თავისუფლების უზრუნველყოფა, ჩვენი ოჯახის ღირსება, ოჯახის სიწმინდე, ეგრეთ წოდებულ LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა, უფლებების დაცვა. Რა თქმა უნდა, თითოეული ადამიანის უფლებების დაცვა და ეს წყალგაუვალია, აუცილებლად უნდა მოხდეს და ხდება ჩვენს ქვეყანაში, ამავდროულად პროპაგანდისგან დაცვა ჩვენი ბავშვებისა და რა თქმა უნდა იმ გამჭვირვალობის კანონის თუნდაც, რომელიც ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს განამტკიცებს და ქართულ ხალხს სიმართლით და ინფორმაციით აღჭურვავს. როდესაც ეს ყველაფერი ინტერესები ერთმანეთთან ემთხვევა, ყოველთვის ურთიერთობების ქვეყნებს შორის არის ჰარმონიული და ჩვენ ზუსტად ამისი მოლოდინი გვაქვს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენ პარტნიორებთან ურთიერთობები დარეგულირდეს. ოპოზიციასაც აქვს მოლოდინები და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ დრო რა თქმა უნდა დაჩქარდა პრეზიდენტ ტრამპის გამარჯვებით. კი ბატონო, აი ასე არ ფიქრობენ თქვენი ოპონენტები, რომლებიც საპროტესტო აქციების და მუხტის გაღვევებას ცდილობენ ყოველდღიურად. დღევანდელი მათი განცხადებები ასეთია, რომ არ ვიცით რა უხარიათ ქართულ ოცნებაში, ტრამპის მოსვლით არაფერი შეიცვლება და არ აღიარება, რომელსაც ისინი ამბობენ, რომ არჩევნებს არ აღიარება, რომელსაც ჩვენ ვისმენთ დასავლეთისგან შენარჩუნდება, გაგრძელდება და ამ მხრივ ქართულ ოცნებას არაფერი აქვს, ესე ვთქვათ, დასამშვიდებელი. აი პირველ რიგში რას უპასუხებდით თქვენს ოპონენტებს?
Პირველ რიგში ამ ადამიანებმა, რომლებიც საკუთარ თავს ოპოზიციას უწოდებენ და რეალურად ჩვენი ქვეყნის ოპოზიციაში დგანან, პირველ რიგში კი უნდა გასცენ პასუხები, მათ შორის პრეზიდენტ ტრამპს და პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციას და არავის არ დაგვიწყნია, რა შეურაცხყოფებს აყენებდნენ ეს ადამიანები ტრამპს. Ratom armuzon te zadamiani, armuzon te zadamiani, imitam rom, mistiu sa ci stradice ulgire bule pe pida, șuidoba, niște obavani, rogor, ceni cu ecnestui sta, ceni ocnebis gundistui, armuzon te zadamiani, armuzon te arcehla, ta, irti, titi tragedia da e marta dres, uric urizgan olobași, urgil da marcnen, irti șehodit, meure șehodit, meure mhriv, rastavari arom. Am ადამიანებს არაერთხელ აქვს შეურაცხყოფა მიყენებული ბატონი ტრამპისთვის, მათ შორის, რადგანაც არ მოსწონდათ ისინი რუსულ უწოდებდნენ და რუსულ პროექტს უწოდებდნენ, ყველაფერი რაც კოლექტიური ნაცნობობისთვის არის მიუღებელი, ყველაფერს რუსულს უწოდებდნენ ხოლმე, მათ შორის ასეთი იყო ტრამპის მაგრამ. Აი მაგალითად გავიხსენოთ თინა ბოკუჩავას შემთხვევა, თინა ბოკუჩავა, რომელიც ლანძღავდა თავის პოსტებში ტრამპს და ტრამპის ადმინისტრაციას, შემდეგ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ტრამპის წინასაარჩევნო კამპანიის დროს ერთ-ერთ რიგითად მოხვედრილიყო და დაასწრებოდა კამპანიას და საინტერესოა, რომ არა მარტო ტრამპისას, და წაშალეს დემოკრატებისას, მაგრამ არიწვის მტკიცებულებები, და არავის არ შეუძლია სოციალურ ქსელიდან წასულოს ის სალანძღავი სიტყვები, რითაც გამორჩეულები იყვნენ, მაგალითად თინა ბოკუჩავა, ნიკა გვარამია რა სიტყვებს ხმარობდა საერთოდ, ხო, ნუ ამას უბრალოდ ფიზიკურად ვერ გავიმე ორე პატრიშემ თქვენ პატრიშემ ჩვენს მაყურებელს და ვერ გავიმეორებ იმ სიტყვებს, რასაც კადრულობდა ნიკა გვარამია, მათ შორის ტრამპის წინააღმდეგ და როგორ შეურაცხყოფებს აყენებდა. აი ხო დარწმუნებული ვარ, რომ გავა რამდენიმე დღე, შეცვლიან თავიანთ ნარატივს, ჩამოდგებიან ერთ-ერთმანეთზე მიყოლებით და ტრამპის ქეფადიდებას დაიწყებენ. და რატომ? იმიტომ რომ მათთვის პოლიტიკურ ღირსებას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ძალიან მარტივია, როდესაც ჩუბლის ზარღვი გაქვს გაწყვეტილი, მარტივად შეგიძლია რომ თეთრზე შავი ამტკიცო, ან ყოველდღიურად და ყოველწამიერად იცვალო პოზიციები და ამას ხედავთ ჩვენ ყოველდღე რეალურად. აი მაგალითად იგივე რო ვთქვათ, კლასიკური შემთხვევა იყო რუსეთისთან სანქციების თაობაზე, როდესაც ისინი ამბობდნენ კოლექტიური ნაცნობობის წარმომადგენლებმა, ჩვენ არასდროს არ გვითხოვს რომ სანქციები უნდა დაუწესოთ რუსებსო, როდესაც ლელოს და არა მარტო ლელოს პარტიის წარმომადგენლების და სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების მიერ დღე ინიცირებული რეზოლუციის პროექტი დღესაც კი პარლამენტში დევს და ასეთ ყუილებს კადრულობენ ყოველთვის, ყოველწამიერად იცვლიან თავით პოზიციებს, გააჩნია რა აწყობთ და რა შეუწყობს მათ ძალაუფლებაში და ხელისუფლებაში მოსვლას ხელს. რადგან ამერიკის შედეგები რო ქართული ხალხი ფიზლად არის. გავლენაზე ვსაუბრობთ, სოფლიო პოლიტიკაზე და მათ შორის ქართულ პოლიტიკაზე, როგორც საერთაშორისო ურთიერთობებში, ასევე ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესებზეც. აი მაინც ფიქრობთ რომ ეს გაკვეულწილად გავლენას იქონიებს ამ ოპოზიციის შემართებაზე, რა ვიცი, ცოტა ხმამაღალი სიტყვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისინი ამტკიცებენ, რომ გაყალბების ხარისხი იმდენად მაღალია, რომ ახალი არჩევნები უნდა დაინიშნოს. მაგრამ ამერიკის არჩევნების შედეგებმა შეიძლება ამ მიმართულებითაც რაიმე ცვლილებები შეიტანოს. თქვენი პროგნოზი როგორია? Არ ვიცი, ეს უკითხო ალბათ უფრო ნაცნობობრივი წარმომადგენლებს უნდა დაუსვათ, თუ რაიმეს შეძლებენ რომ ამ კითხოს პასუხი გასცენ, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ არ არსებობს კითხვა, რომელიც ქართულ ხალხს აწუხებს, რეალურად საქართველოს საზოგადოებას აწუხებს და მათ შეუძლიათ რომ პასუხები გასცენ. ასეთ კითხვა ბუნებაში არ არსებობს. არაერთი კითხვა არის მათ მიმართ არსებული, მაგრამ კითხოზე პასუხი სამწუხაროდ არ არის მოსმენილი და ვერც ვერაზდროს ვერ მოვისმენთ, იმიტომ რომ მათ პასუხი არ შეუძლიათ რომ სიმართლეს თვალი გაუსწორონ. როგორც მაგალითად არ შეუძლიათ ვთქვით, რომ სიმართლეს თუ არ გაუსწორონ არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. არჩევნებში დამარცხდნენ და ეხლა ყველაფერს აკეთებენ, რომ ეს თავიანთი მარცხი საკუთარ თავს კი არ დააბრალონ და თავიანთ თავში კი არ ეძებონ პრობლემა, არამედ პრობლემა ნახონ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, კანონმდებლობაში, გაჟონილ მელანში და რამდენად ფარული იყო თუ არ იყო ფარული. ათას ყუილს იგონებენ და ამ თავიანთ ყუილებზე ცდილობენ, რომ თვითონვე გაბრაზდნენ, მაგრამ ერთ-ერთი, ვინც უბრალოდ ისევ და ისევ თავიანთი ამორჩევლები არიან, რომლებიც ელოდნენ
იცოდნენ რომ გეგმა და ისახებოდა ორ შაბათს გეგმა გაჭირდებოდა გეგმის სახით მე ვიღეთ სულ ორი ნათქვამი ერთი რომ თურმე ბატონი ხაზარაძე ყოფილა მათი გეგმა და მეორე რომ რუსების ადგილი რუსული რუბლების ადგილი არ არის ქართულ პოლიტიკაში რასაც რა თქმა უნდა ვეთანხმებით და შესაძლებელია რომ მათ ელენე ხოშტარიას მოუწყონ აქციები რადგან ერთადერთი ადამიანი რომელსაც რუსული რუბლებით შეუძლია რომ ქართულ პოლიტიკაში ისულდგმულოს ეს ხოლმე ხოლმე ელენე ხოშტარია არის. რა შეეხება უბრალოდ რა შეეხება არჩევნებს და ორ არჩევნებს ერთმანეთთან დაკავშირებულს. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებული არჩევნები გავლენას ახდენს არამხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ ზოგადად მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებზე, სწორედ ამიტომ არის რომ მთელი მსოფლიოს ყურადღება დღეს მთლიანად კონცენტრირებული იყო ამ არჩევნების შედეგებზე. Რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩვენთვის უმთავრესი სტრატეგიული პარტნიორია და ჩვენს ყურადღებით ვაკვირდებით ხოლმე არჩევნების შედეგებს. Და კიდევ ერთხელ გამოხატავთ სიხარულს, გამომდინარე იქიდან, რომ ტრადიციულმა ღირებულებებმა და მშვიდობამ გაიმარჯვა ამერიკის შეერთებულ შტატების არჩევნებში, ისევე როგორც 26 ოქტომბრის არჩევნებში ჩვენს ქვეყანაში. გადატვირთვას თქვენ ამბობთ, რომ ელით დროის ინტერვალიდან გამომდინარე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ამ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, ეს გადატვირთვა შეიძლება თუ არა მე ავტომატურად ვიგულისხმოთ ევროკავშირთან ურთიერთობის გადატვირთვასაც. Както се ти молодини? Რა თქმა უნდა, გადატვირთვაში ჩვენ გულისხმობთ არამხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის გადატვირთვას, არამედ ჩვენს ყველა პარტნიორ ორგანიზაციასთან, ყველა პარტნიორ ქვეყანასთან, რომელთან ურთიერთობები ჩვენთვის ძალიან ძვირფასია და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ნაბიჯები გადავდგოთ, რომელიც იქნება ერთი მხრივ ქართული ხალხის ინტერესებში, ხოლო მეორე მხრივ ხელ შეუწყობს, რომ ევროკავშირის გზაზე დადებითად იყოს ასახული. ასე საქმიანობდით 2012 წლიდან მოყოლებული და გავახსენებ ჩვენ საზოგადოებას, თუ რა ნაბიჯები გვაქვს გადადგმული, რა შედეგები გვაქვს მიღებული ევროკავშირთან ინტეგრაციის გზაზე, ზუსტად ჩვენი ხელისუფლების დამსახურება, რომ ჩვენ გვაქვს ერთი მხრივ მაგალითად ევროკავშირის წევრობის სტატუსი, ჩვენ გვაქვს ვიზა ლიბერალიზაცია, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება და ჩვენ გვაქვს ხელმოწერილი ეგრეთ წოდებული გაიდლაინი გეგმა, რომლის შესრულებასაც ჩვენ მივყვებით ნაბიჯ-ნაბიჯ და ასეულობით საკანონმდებლო ცვლილებებს შედის ხოლმე პარლამენტის მიერ, მთავრობის მიერ და სამინისტროების მიერ, რომელიც თითოეული ორიენტირებული ევროკავშირის კენ სავალგზაზე და ეს ადამიანები, რომლებიც კოლექტიური ნაცმოძრაობის და აგენტურის სახით არიან წარმომადგენლები, ყოველთვის ცდილობენ, რომ ხელი შეგვიშალონ, ჩვენი ქვეყნის იმიჯი დააზიანონ, გავსვარონ და მაგალითად მათსვე სიტყვებს გავიხსენებ, რომელიც სხვათასწორის ოპოზიციონერებმა ამხილეს, რომ თურმე დადიოდნენ კარდაკარ ევროკავშირის სხვადასხვა ბიუროკრატების კაბინეტებში და ითხოვდნენ, რომ ჩვენთვის სტატუსი არ მოვენიჭებინათ და ეს ძალიან დიდი ხნის წინ არ ყოფილა. მას შემდეგ სულ ორი წელია გასული, არც ამ ორი წლის შემდეგ არ შეუწყვეტია ჩვენი იმიჯის დაზიანება, რასაც მაგალითად ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტად წოდებული აკეთებს. მაგრამ ერთია რას ამბობენ ეს ადამიანები, რას აუბრობენ, მეორე რა არის სიმართლე და ეს სიმართლე ისევ და ისევ მხოლოდ ჩვენი განცხადებებით, ქართულოსნების გუნდის წევრების განცხადებებით კი არა, ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან არის ხოლმე შეფასებული და კიდევ ერთხელ გავახსენოთ საზოგადოებას, რომ საქართველო მოწინავე ადგილზეა მაგალითად სოფლიოში პირველ ადგილს ბიუჯეტის გამჭვირვალობის კუთხით. ჩვენ ვართ ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით ხუთეულში. ჩვენ ვართ პირველები ევროპის კონტინენტზე და ევროპის მასშტაბით ეკონომიკური ზრდის კუთხით, ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით და არაერთი ძალიან შორსაგვიყვანს მიღწევების ჩამონათვალი, რომელიც ამ კუთხით ქართულოსნების გუნდის მიერ არის ჩვენი ქვეყნისთვის მოპოვებული. ცოტა საერთაშორისო ამბებს ახლა ოდნავ მოვწყდეთ და შიდა პროცესებიც შევაფასოთ. ოპოზიცია ცდილობს, რომ აქცია გამართოს ახლა სასამართლოსთან ცნობილი მოვლენების გამო. ამასობაში ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ უკვე 91 კი არა, 100-ზე მეტი მტკიცებულება აქვს იმის წარსადგენად, რომელსაც პროკურატურას გადასცემს, სადაც არჩევნების გაყალბება უკვე ოპოზიციის ბრალეულობას გამოხატავს. რა სამართლებრივ შედეგს ელით ამ გამოძიებიდან? აღმოჩნდა, რომ რასაც ნაციონალური მოძრაობა მასთან აფილირებული არასამთავრობო ორგანიზაციები, ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები, მედიები ქართულოსნებას აბრალებდნენ,
მაგალითად ყოველას გვახსოვს პირატობებთან დაკავშირებული ეგრეთ წოდებული სკანდალი, სადაც ამბობდნენ რომ თურმე ვინმე ვიღაცა ვიღაცას პირატობას ართმევდა და ამით ხელს უშლიდა რომ თავისი ნება გამოეხატა არჩევნებზე. რეალობა არის პირიქით. Აღმოჩნდა, რომ ნაციონალურ მოძრაობის კლასტერში შემავალი პარტიები, იქნება ეს ალეკო ელისაშვილის პარტია, იქნება ეს სტრატეგია აღმაშენებელი ევროპული საქართველო ლელო მათ შორის და რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობა, ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ ქართველ ხალხს არ ქონდა შესაძლებლობა თავიანთი ნება გამოეხატა არჩევნებზე. ისინი ამუშავებდნენ პერსონალურ მონაცემებს კანონდარღვევით, ჩვენი მხარდამჭერები, ისე რომ არც გაუფრთხილებიათ, არც თანხმობა არ ქონიათ ჩვენი მხარდამჭერებისგან, აღმოჩნდნენ კოლექტიური ნაცმოძრაობის მიერ ჩასმული სხვადასხვა საარჩევნო კომისიებში სხვადასხვა უბანზე და საინტერესო არის, რომ სხვადასხვა ოლქებშიც კი, რომ მაგალითად თბილისში ჩაწერილ, თბილისში რეგისტრირებულ მცხოვრებ ადამიანს, რომელიც მივიდოდა თავის საარჩევნო უბანზე, არ ქონდა შესაძლებლობა, რომ მიეცახმა და იგი იძულებული იყო, რომ წასულიყო სხვა რეგიონშიც კი. რამდენიმე ადამიანმა რა თქმა უნდა ეს მოახერხა, მაგრამ ბევრმა ვერ მოახერხა. იყო ისეთი შემთხვევების, მაგალითად, როდესაც ჩვენ მოვიკვლიეთ და ჩავეძიეთ და არაერთი იყო ადამიანი, რომელიც მოგმართავდა ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩავეძიეთ და ნახეთ, რომ ისეთი შემთხვევებიც იყო, რომ ერთსა და იმავე ოლქში სხვადასხვა უბანზე იყო რეგისტრირებული, მაგრამ თავარი აქ ერთი რამე არის, რომ ამ ადამიანებმა რომლებიც წარმოადგენენ კოლექტიურ ნაცმოძრაობის პარტიებს, ჩვენი მხარდამჭერების თანხმობის გარეშე ჩასვეს და დანიშნეს საუბნოს არჩევნო კომისიის წევრებად. ერთი შემთხვევა მაგალითად გვაქვს ისეთი, რომ დაურეკეს ჩვენმა მხარდამჭერმა უარი უთხრა რეგისტრაციის თაობაზე, მაგრამ არჩევნების დღეს, როდესაც მივიდა თავის უბანზე, აღმოაჩინა, რომ თურმე რეგისტრირებული არის ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიის მიერ კომისიის წევრად და ხმა ვერ მისცა. ასეთი შემთხვევები ბევრია და ეს ყველაფერი სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, როგორც დასრულებული დანაშაულის სახით, ასევე დანაშაულის მომზადებისა და მსვლელობის. მაშინ თქვენ როცა აგროვებთ ამტკიცებულებებს, კიდევ როცა თქვენ მაშინ როცა თქვენ აგროვებთ ამტკიცებულებებს და მიდიხართ საგამოძიებო უწყობაში, ოპოზიციის ნაწილი უარს ამბობს, გამოძიებასთან თანამშრომლობაზე, მათ შორის სალომე ზურაბიშვილი. აი როგორ ფიქრობ საერთაშორისო თანამეგობრობისთვის როგორი ესე ვთქვათ სიგნალი იქნება ეს და რა შედეგს და რა გავლენას მოახდენს ეს საერთაშორისო თანამეგობრობის გამოხმაურების მხრიდან ეს უარი გამოძიებაში საგამოძიებო საქმიანობაში ჩართვაზე? ჩვენ მოვისმინეთ არაერთი ოფიციალური პირისგან, უცხოელი ორი ოფიციალური პირისგან, მაგალითად ბატონი ბორელისგან, ილერისგან, რომელიც მოუწოდებდნენ სალომე ზურაბიშვილს, რომ ის ხელთ არსებული ინფორმაცია ყველაფერი მიეწოდებინა გამოძიებისთვის, ასეთი თუ მის ხელთ არსებობდა. მაგრამ რა ვნახეთ, სალომე ზურაბიშვილი თუ აქამდე ამბობდა, რომ პრეზიდენტი უნდა იყოს ხალხთან, მაგრამ შედარებით უფრო მაღლაო, ეხლა აღმოვაჩინეთ, რომ ხალხს ეს მაღლა დგას, საგამოძიებო ორგანოებს ეს მაღლა დგას, კონსტიტუციაზე და კანონმდებლობაზე ეს მაღლა თვლის საკუთარ თავს და იმასაც კი, იმის ვალდებულათაც კი არ თვლის თავს, რომ ელემენტარულ თუ მის ხელთ რამე არსებობს მტკიცებულება, რამე ინფორმაცია მიიტანოს საგამოძიებო ორგანოში. მათ შორის და განსაკუთრებით ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ მისი განცხადება ჩვენ ხوار მოგგონია, რომ საქართველოსში რუსული არჩევნები ჩატარდა, ადამიანი, რომელიც იკავებს საქართველოში უმაღლეს თანამდებობას პოლიტიკურ თანამდებობას, ეს იქნება აღმული არჩევნებს უწყლოს რუსული, არაფერს წესებულებას არ აძლევს, სათანადოდ იქნება აღმული ეს უარი, სათანადოდ იქნება აღმული. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ ყველანაირი ქმედება იქნება, ყველანაირი ფაქტი იქნება ობიექტურად შეფასებული და ობიექტური დასკვნები იქნება გამოტანილი და ამისი მოლოდინი რა თქმა უნდა გვაქვს. დანარჩენს უკვე მომავალი გვეჩვენებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, არჩილ გორდულაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ასეთი იყო მოვლენათა ქრონიკა ამ დროისთვის. დაალოდეთ თავარ საინფორმაციო გამოშვებას, მე კი შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამს.